ლაგოდეხის მუნიციპალიტეტი კავკასიონის სამხრეთ კალთისძირში, ალაზნის ველზე, მდინარე ლაგოდეხის წყლის ნაპირზე, ზღვის დონიდან 435 მეტრის სიმაღლეზე მდებარეობს. თანამედროვე ლაგოდეხი უძველესი ისტორიული ტერიტორიის, ჰერეთის ადგილას აღმოცენდა. ლაგოდეხი პირველად მოიხსენიება ჯუანშერის მატიანში ცხოვრება ვახტანგ გორგასლისა, რომელშიც დარწმუნებულია ტოპონიმი ლაკუასტი ან ლაკვასტი. ისტორიული წყაროები ლაკვასტ მეფე არჩილის სახელს უკავშირებენ. უფრო ვრცლად ლაგოდეხის ისტორიის შესახებ მარიამ შიხაშვილი მოგუყვება, რომელიც ლაგოდეხის ისტორიულ მუზეუმში იმყოფება. როგორც ყველა ქალაქს, ლაგოდეხსაც აქვს ისტორიული მუზეუმი, სადაც დაცულია ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე აღმოჩენილი არტეფაქტები. მე ახლა ვიმყოფები ლაგოდეხის ისტორიულ მუზეუმში, სადაც მეგზურობას გაგვიწევს ამ მუზეუმის დირექტორი ბატონი დავით ყავალძე. მოგესალმებით ბატონო დავით და საიდან დავიწყოთ? თქვენ ხედავთ მუზეუმის ფოიეში კახეთ ერეთის მეფეებს, რომელიც იწყება მეფე არჩილიდან. მეფე არჩილმა ეს უკვე ისტორიაში ცნობილია, საფუძველი ჩაუყარა ლაგოდეხის დაარსებას. მეფე არჩილის აშენებული არის მაჭის ციხე. თუნდაც ახლა 2 კვირის უკან, რომ გაწმენდითი სამუშაოები ჩავატარეთ, ქოჩალოს მონასტერი. ლაკუასტის ციხე, რომელიც თვითონ ლაგოდეხში მდებარეობს და ამდენად აღიარებულია, რომ მეფე არჩილი არის ლაგოდეხის დამაარსებელი. პირველი ქვის საძირკველში ჩამდები, ასე ვთქვათ. ეხლა დავიწყოთ, ჩვენი მოგზაურობა დავიწყოთ. რამდენადაც ისტორიული მუზეუმია, მე მგონი საინტერესო იქნება, რომ დავიწყოთ არქეოლოგიიდან. ეხლა ერთადერთი რაც წინასწარ შემიძლია გითხრათ, რასაც აქ ნახავთ, საერთოდ სულ ყველაფერი მოპოვებული არის, ეს შემთხვევით თუ არქეოლოგიური გათხრების შედეგად აღმოჩენილი არის ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე. ძირითადად ეს არტეფაქტები არის ულიანოკის ტერიტორიიდან. ბატონო დავით, რომელია ყველაზე ძველი არტეფაქტი მუზეუმში? ყველაზე ძველი გვაქვს, ქვის ხანის ეს არტეფაქტები, რომელიც გითხარით, ქვის ცულები, ეს ქვები გასაჩენი ირმისკა, ეს საფქვავი, ხელის საფქვავი და ძალიან ადრეულია ესეც. დაახლოებით ეს ცულები არის მე-4 ათასწლეულის. უძველესი, დაახლოებით 60 საუკუნის კანდელებია. ულიანოკის ტერიტორიიდან არის ესენის შემთხვევით მონაპოვარი. ხშირად სტუმრობენ ვიზიტორები და ძირითადად რა რითი ინტერესდებიან? ვიზიტორები ინტერესდებიან ძირითადად ყველას ასე თუ ისე აინტერესებთ ისტორია. ნახეთ ქვის ცულები, რომელიც ხეში მაგდებოდა და იყენებდნენ, რკინამაგ პერიოდში მოიხსენებათ არ არსებობდა ცეცხლის გასაჩენი ქვები, როგორც ჯოხჩადებს შიგნე ატრიალებდნენ და ცეცხლს აჩენდნენ. ეს არის სულ უძველესი ირმის რქა, რომელსაც ალბათ სკოლაშიდაც ისწავლეთ, რომ ეს დღეს გადაწყავდნენ და შემდეგ ამით ირმის რქით ჩიჩქნიდნენ უბრალოდ მოხნა მამს არ ეთმებოდა. ეს ანაყები არის. ეს არის ეს ადრებრინჯაოს ხანის დასაწყისის ადრებრინჯაოს ხანის თიხის ჭურჭელი. ესეც ულიანოკიდან არის. როგორც მოგახსენოთ, ეს არის ზედაპირულად მოპოვებული ნივთები, სულ რასაც ხედავთ. ხოლო ეს უკვე არის არქეოლოგიური გათხრების შედეგად მოპოვებული ნივთები. ეს მაგალითად ეს სამარხი 91 წელს გავთხარე მე პირადად ჩემ სტუდენტებთან ერთად და აღმოჩნდეს ოქროს ნივთები და თიხის ჭურჭელი. მიცვალებულის კრემაციას ჰქონდა ადგილი. ის შუაში რო არის გულსაკიდეს ფრანკფურტში გამოფენა რო იყო, იმ გამოფენაზე იყო არანაურის ყორღანები არის ეს. ეს არის 12 წელში გათხრილი არქეოლოგიური კვლევის ცენტრის ხელმძღვანელის ზურაბ მახარაძის მიერ გათხრილი სამარხები. იცით, საქართველოს ტერიტორიაზე და განსაკუთრებით ლაგოდეხ ულიანოკაში ერთ-ერთი ულიანოკა ეს ის ძეგლია, ის რეგიონია, სადაც ხდებოდა მუდმივი განვითარება. ჩვენ ვამბობთ, რომ ახალი ელემენტი საქართველოში არ შემოსულა, ან შემოვიდა და იმდენად მცირე რაოდენობით იყვნენ, რომ შეერწყა ადგილობრივ მოსახლეობას და კი არ შეცვალა ადგილობრივ მოსახლეობა, არამედ ადგილობრივ მოსახლეობამ აბორიგენებმა ყოველთვის აჯობეს შემოსულს და ამდენად ხდება განვითარება. სხვა ელემენტი წასვლა და ახლის შემოსვლა ფაქტიურად არ არის, რომ დაეპყროს და ის ძველი გაენადგურებინოს და ის სულ ხდებოდა განვითარება. გვიანბრინჯაო
ელინიზმი მოგეხსენებათ ელინიზმი სულ რაღაც საქართველოში იყო ესა მესამე საუკუნიდან პირველ საუკუნემდე საქართველო იყო ის რეგიონი სადაც განვითარება ვერ პოვა ელინისტურმა კულტურამ ეს არც არქიტექტურაში აისახა და თიხის ჭურჭელიც კი თითქოს შემოქროლებით იყო ის სამი საუკუნე შემოვიდა და გავიდა ნუ მონეტები რომელიც ლაგოდეხის ტერიტორიაზეა აღმოჩენილი აი თუნდაც ეს შურდულის ქვები ნახეთ ერთ-ერთი საინტერესო თქვენ რა შემოხვდები იქ იყო ქვის ფილებით ნაგები სამარხი ეზოში თუ დაინახეთ ქვის ფილებით ნაგები სამარხი იყო აი მიცვალებული კაცი და გალი იყო დაკრძალული მიცვალებულს მამაკაც ხელში ჰქონდა ეს ქვის ისრისპირი როგორც ჩანს ხე ამოაჭრეს ეს ისრისპირი დარჩა ესეც ქრისტიანული იყო რამდენადაც არაფერი არ ჰქონდა ჩაყოლებული სამარხში და მიცვალებულიც ქრისტიანულად იყო გულაღმა დაწოლილი ბოლო წლებია უკვე, ბოლო 4 წელია, ნუ რაც მოვედი 2016 წელს მოვედი მე ამ მუზეუმში, 2016 წლიდან ვაწარმოებთ არქეოლოგიურ გათხრებს. და ყველა ეს იყო ერთობლივი ექსპედიციები იქნება, აი მაგალითად იტალიელებთან ამაქვს ხელშეკრულება დადებული ერთობლივი არქეოლოგიური გათხრების შესახებ. ასევე ძეგლთა დაცვასთან ერთად ვაწარმოებთ არქეოლოგიურ გათხრებს, მაგალითად ხალგოში. ჩვენ ვდებთ ხელშეკრულებას, რომ ყველა მასალა აქ აღმოჩენილი ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე აღმოჩენილი მასალა უნდა დარჩეს ლაგოდეხში და უნდა დარჩეს მუზეუმში. აქამდე იყო მიქონდათ და ან სიღნაღში იყო არქეოლოგიური კვლევის აი ეს ექსპედიციები სიღნაღში რჩებოდა ხან თბილისში ხან გურჯანში და ახლა ყველაფერი ლაგოდეხში მოკლედ ამ დარბაზში არის ხარგოლის ეს ტერიტორიაზე წარმოებული არქეოლოგიური გათხრები ეს არის სამონასტრო კომპლექსი გაითხარა მე-7 საუკუნიდან მე-14 საუკუნეში მე-14 საუკუნეში მთლიანად ნადგურდება ეს გათხრები. ამ ხალხში აღმოჩნდა საწნახელი, რომელიც ძალიან საინტერესოა და საწნახელის რესტავრაცია გავაკეთეთ, ეს ორნავიანი საწნახელია. შავი და თეთრი ღვინისთვის ეთყობა, განსხვავებული ღვინოებისთვის იყო ეს ორნავიანი. სულ იყო 4 საწნახელი აღმოჩნდა. ნუ ორნავიანს ორად თუ ჩავთვლით და 2 აქეთ. ეს თიხის ჭურჭელიც ესეც აქედან არის. ერთ-ერთი საინტერესო აღმოჩენა იყო ორი სამყაროს უკან ლაგოდეხის ტერიტორიაზე არსებობს ლაგოდეხის გაქტიურეთ გადმოყურებს ლაგოდეხს ქოჩალოს მთა. ქოჩალოს მთაზე არის მონასტერი. დაახლოებით მე-6 მე-7 საუკუნის მონასტერი და მონასტერზე გაწმენდითი სამუშაოები ჩავატარეთ და ერთი მინდა აუცილებლად აღნიშნო რომ ლაგოდეხში შეიქმნა ესეთი ფონდი ლაგოდეხის კომაკი, რომელსაც სათავეში ჩაუდგა გია ლობჟანიძე, ქირურგი ლაგოდეხის, ძალიან ეროვნული ადამიანი, პატრიოტი და შეიქმნა ამასთან დაკავშირებით საბჭო, რომელშიც მეც გახლავართ და შემოწირულების ხარჯია ძირითადად ლაგოდეხის მაცხოვრებლების ან უცხოელი ვინც დაინტერესდება. ჩვენ დავიწყეთ ამ ქოჩალოს მონასტრის აღდგენა გვინდა. ამისათვის ჯერ არქეოლოგმა უნდა იმუშაოს, რომ არქეოლოგიური ძეგლი რაღაც მიწისქვეშა ძეგლი არ დაზიანდეს და ჩემზე გამოიწერა ნებართვა ღია ფურცელს ვეძახით, ღია ფურცელი გამოიწერა ჩემზე და დავიწყეთ გაწმენდითი სამუშაოები. რომ შემდეგ მე უკვე არქიტექტორ შეძლებოდა მუშაობა. ამ გაწმენდითი სამუშაოების დროს აღმოჩნდა მე-10 საუკუნის წარწერა. სადაც მოხსენიებული არის დინარა დედოფალი თავის მეუღლესთან ერთად. ახალი მეფე, ნუ ახალს რატო ვამბობ, ისტორიისათვის უცნობი მეფე აბულა, რომელიც არასდროს ისტორიაში ნახსენები არ არის. და ნუ მასე საერთოდ ტექსტში საუბარია მონასტრისთვის უბნის შეწირვის შესახებ. აი მაგალითად ესეთი ხალასი ქალამანჩი უბანი შეუწირიათ ამ მონასტრისთვის. წარწერა იმით არის კიდევ საინტერესო, რომ დინარა დედოფალზე ძალიან მწირი ცნობებია. ეს მოსკოვის მეფეთა სასახლეში ნახეს ქალბატონი, რომელიც ამხედრებულია ცხენზე, შეიარაღებული და ეგონა ჯერ თამარ მეფემ, მაგრამ შემდეგ ისეთი დაძველებულია მე-10 საუკუნის არის. ამდენად თამარ მეფე ვერაფრით ვერ იქნებოდა. მე-10 საუკუნის და მე აღმოჩნდა, რომ ეს იყო ქართლის ცხოვრებაში არის ნახსენები დინარა დედოფალი და გადად ჩათვალეს, რომ ეს იყო დინარა დედოფალი. ნუ ეს წარწერა კიდევ ერთხელ ამტკიცებს, რომ
მდინარე დედოფალი არსებობდა. ქართლის ცხოვრებაში ისიც კი არის მოხსენებული, რომ მდინარე დედოფალმა თავის შვილი იშხანიკთან ერთად გააქრისტიანა ჰერეთის ტერიტორიაზე მაცხოვრებელი ხალხი. დაუბრუნა ქრისტიანობა, იმიტომ რომ ჯერ იყვნენ ქრისტიანები, გააქრისტიანებული, შემდეგ გამუსლიმანებლები და ისევ დაუბრუნა ქრისტიანობა. მოკლედ, ამდენად მნიშვნელოვანია ეს წარწერა. როგორც მოგახსენეთ, ეს იყო მსხალგორის არქეოლოგიური გათხრები, ის ერთადერთი ლაგოდეხის გათხრებიდან არის. მსხალგორიდან არის ნუსხური დამწერლობა გვაქვს აგრეთვე, რომელიც ეკლესიის კედელში იყო ჩაყოლებული და სადაც აღინიშნება, რომ ამ პიროვნებამ დადო ეს ლოდი. ბრწყელებში არ სვავ, იმის სიტყვები არა. ეხლა ჩვენ შევდივართ ეთნოგრაფიის დარბაზში, სადაც წარმოდგენილია ძირითადად მე-19-მე-20 საუკუნის არტეფაქტები. აი თუნდაც ყოველთვის მე მგონი გაინტერესებთ ყველაზე უძველესი თუნდაც აქედან რომელია. უძველესია თუნდაც ეს ხის კავი, კევრი, უძველესია ლამპარი, რომელიც ეს არის თითქმის ყველანებთი უძველესი. აი თუნდაც ეს მილები. აი შუა ფეოდალურ ხანაში ძალიან გავრცელებული იყო წყლის მილები. ერთმანეთში ებმებოდა, გადადიოდა. აი თუნდაც აქედან იარაღებიდანაც ძალიან საინტერესო იარაღები გვაქვს არის წარმოდგენილი ამ დარბაზში. ლამპარი ბევრმა არ იცის და აუცილებლად მინდა რომ განახოთ. ამ ძალიან სულ კითხულობს რომ რა არის ეს. ეს არის ლამპარი, რომელიც ჩვენ ვიცით ჯენეროდ იყო ჩაკეტილი შიგნი, ამოუშვეს მერე და მთელი ამბები და ამბები. ისხმებოდა ქონი, იდებოდა აქტილო, ეკიდებოდა ცეცხლი და შეგეძლოთ წაგიღოთ. ეს არის მართლა ერთ-ერთი უძველესი ესა სანათის საშუალება თუ განათების საშუალება. ძალიან საინტერესო და ბედნიერები ვართ იმით, რომ ნაკრძალის დაარსების ფუძემდებელი მლოკოსევიჩის, ლუდვიგ მლოკოსევიჩის ნივთები გვაქვს. აი თუნდაც კამე, ჩაისაი, ეს ყველაფერი მაგი და სამოვარი ლუდვიგ მლოკოსევიჩის ოჯახიდან არის წამოღებული, უბრალოდ შეწირეს მუზეუმს. ისიც რომ ვიცოდეთ, მუზეუმი დაარსებული არის 1975 წლიდან არსებობს. შეიცვალა რამოდენიმე ადგილი, საბოლოოდ აქ არის დაფუძნებული და ამ დარბაზში გამოფენა ძირითადად გაკეთებული არის უცხოელი ვიზიტორებისათვის, იმიტომ რომ ყველა საინტერესებს ყურძნიდან ღვინომდე გასავლელი გზა. ფაქტიურად, აგერ ჩვენ არა მარტო ყურძნიდან ღვინომდე გასავლელი გზა წარმოვადგინეთ, არამედ ღვინოსთან დაკავშირებული მთელი ქართული ცერემონიალებით შეიძლება გააცოცხლეს ადამიანმა. თუნდაც ეს აღვარყის სახდელი ქვაბი. მთელი სოფელი დავიარეთ ამისთვის, რომ სპილენძის უნდა ყოფილიყო და ნამდვილად მე მგონი ეს პროცესი გაცოცხლდებოდა სადაც. ადუღებენ, აქ წყალი ისხმებოდა, ცივდებოდა და ჩამოდიოდა არაღი. ერთ-ერთი ღვინის დასაყები ჭურჭელი იყო იმ რუმბთან და ტიკთან ერთად ბოჭკა, რომელიც მუხისგან კეთდებოდა და ეს ქართული სასმისები. მაღალი მოგეხსენებათ, ეს ცოტა მოგვიანო პერიოდის არის, მაგრამ მაინც ასე თუ ისე საინტერესოა. ერთ-ერთი საინტერესო ნივთი გვაქვს კიდე, აი უძველესი ხელის საწური. ნახეთ, ხისგან არის გაკეთებული. აი, ხისგან არის გაკეთებული ეს. ეს არის პირველი საწური ხელის. მანამდე საწნახელი ალბათ გადაიღეს შემოსასვლელში დიდი 33 წელში გაკეთებული საწნახელია. ეს უძველესი ღვინის სასმისები. სხვადასხვა პერიოდი არის აქ წარმოდგენილი. როგორც გვიან ბრინჯაოს ხანა, ასევე ელინიზმი და ბოლოს ფეოდალურიც კი. მუზეუმში ერთი დარბაზი დათმობილი აქვს. იცით, პერიოდული საგამოფენო დარბაზი გვაქვს მოწყობილი. ესე იგი, ეს რას ნიშნავს? 2-3 თვეში ერთხელ ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ან ლაგოდეხთან დაახლოებული პიროვნებების, აი, ინდირეწვის ოსტატების გამოფენებს ვაწყობთ. არა მარტო ინდირეწვის ოსტატების, არამედ მხატვრების, პროფესიონალი თუ მოყვარული მხატვრების. ამჟამად გვაქვს გურგენიანში მცხოვრები ქალბატონი ქეთევან ციკლაურის გამოფენა,
რომელიც იცი თოკებისგან არის გაკეთებული. ძირითადად 90% თოკებისგან არის გაკეთებული სხვადასხვა ნივთები. ნუ გავიდეთ დარბაზში და მე მგონი ადგილზე უფრო საინტერესო იქნება. ბატონო, წარმოდგენილი აი სხვადასხვა ძირითადად ყურადღება გამახვილებული აქვს ყვავილებზე. თითქმის ყველაფერი ნახეთ აი ძაფებისგან კეთდება. ეს თუთი ყუშის გალია ნახეთ, როგორ არის ხეზე, ეს მოკარგული რაღაც ხეზე ჩიტები ესენი. ეს არის თვითნასწავლი ახალგაზრდა ქალბატონის, რომელსაც იცით ტექნიკუმიც კი არა აქვს დამთავრებული. ნუ დღევანდელ პერიოდში პროფესიული სასწავლებელიც არ აქვს. თავისი ნიჭით, თავისი მონდომებით სხვათაშორის არც ასაკით არ არის დიდი, ძალიან პატარა ქალბატონია, ასაკით რა თქმა უნდა. ნახეთ, აი მე მგონი ლამაზი გამოფენა გაყიდვა მოუწყვეთ. ეს არის ახლა 2 დღეა რაც გაიხსნა და ნახოთ, დაინტერესებულები არიან. აინტერესებს ძალიან ბევრს. ბატონო დავით, სამომავლო გეგმებზე რას გვეტყვით? სამომავლო გეგმებზე, ნუ გვინდა რომ მეორე სართული ავითვისოთ. რა თქმა უნდა, მე არ ვამბობ იმას, რომ ფასადი გასაკეთებელია და აუცილებლად გვინდა ხობის გაკეთება, მაგრამ მე ძირითადად რომ გადავიდეთ, მეორე სართული გვინდა ავითვისოთ. ძალიან მინდა რომ გავაკეთოთ სააქტო დარბაზი. სააქტო დარბაზი თუნდაც იმისთვის იქნება საინტერესო, რომ მასწავლებლები დადიან ძალიან ბევრი. ჩვენ შეგიძლია თვალსაჩინოებისთვის ჩამოვიყვანოთ დარბაზებში, მერე დავждეთ და ვისაუბროთ არქეოლოგიაზე. ძეგლთა დაცვაზე. იცით, უამრავი ძეგლი ზიანდება. იქ ჩვენ გვექნება საშუალება ბავშვები დასხდებიან, ვისაუბრებ და თუნდაც ამ საუბრით ერთი ძეგლის ერთი ქვაც რო გადარჩეს, უკვე გამართლება იქნება იმ დარბაზს. გარდა მაგისა, როგორც მოგახსენეთ, იტალიელებთან მაქვს ერთობლივი ექსპედიციაზე ხელშეკრულება დადებული მრავალწლიანი. უკვე 2 წელია დადიან, ჩამოდიან, წელსაც 15-ნი იყვნენ ჩამოსულები. იცით და ჩვენ ქირავთ ბინას. მე მირჩევნია რომ ეს ქირა გადაიხადონ აქ, მუზეუმს გადაუხადონ და აქ იყვნენ. იცით როგორ ხდებოდა, რომ მოვიტანდით მასალას, რეცხავდნენ, ვამუშავებდით რაღაცა და მე მორბოდნენ მუზეუმში. მთელი საღამო მე აქ ვიჭიქეთ. ჯობია რომ ადამიანმა აქ იცხოვროს და აქვე იმუშაოს. მეორე სართულიდან უნდა ჩამოვიდეს პირველ სართულზე. ნახოთ რამდენად გავიმართლებს. მუნიციპალიტეტის მერი შეპირებულია რომ ფასადსა და ხობეს ამ წელიწადს გაგვიკეთებს. ნახოთ და რაც შეეხება ზემოთ სპონსორებს ვეძებთ. მე მგონი გამოჩნდება ადამიანი ვისაც დაინტერესებს მუზეუმი და მუზეუმის პრობლემებს გულთან ახლოს მიიტანს და დაგეხმარებიან. ძირითადად აი ეს არის, ხო რა თქმა უნდა, კიდევ ეზოს მოწყობა მინდა ძალიან. მუზეუმის ეზოს მოწყობა. აი ღიაცის ქვეს მუზეუმი უნდა გავაკეთო. უამრავი ოდასახლით რამდენადაც იმელები და რაჭველები არიან აქ ლაგოდეხში ჩამოსახლებულები. აი როგორ ჩამოვიდნენ ორმის დაყენება და უამრავი რაღაცები. ნახოთ. დიდი მადლობა ბატონო დავით მასპინძლობისთვის, წარმატებებს გისურვებთ მომავალში და დაგემშვიდობებით ახლა. ბედნიერად მე მიხარია რომ ძალიან კარგი პროექტია, ძალიან კარგი რაღაცა გავჩაფიქრებული. ეს ფაქტიურად რა არის, რომ გამოამზეუროს უამრავი რაღაცებია ლაგოდეხში, რომელიც არ ეცის ხალხმა, იცი და თქვენ ამას ჩაუდექით სათავეში, რომ ლაგოდეხის ეს კულტურული ის ფაქტიურად დამალული ესა განძი გამოამზეუროთ. მე ვთვლი რომ ნორმალური მუზეუმით ეს უნდა იცოდეს ხალხმა. და ლაგოდეხელი არ უნდა წავიდეს ჯერ თბილისში მუზეუმის სანახავად და მე არ იფიქროს აქ მოსვლაზე. ამით მართლა დიდ საქმეს აკეთებ და დიდი მადლობა მეც.